მოგესალმებით ხალხო, დღეს გადავიგებთ და განახებთ ყველაზე მოთხოვნად ტუტორიალს, რომელიც ძალიან ხშირად გაისმა, ესე ვთქვათ, თქვენს კომენტარებში, ვიდეოს ქვემოთ კომენტარებში გადაიგე მიშა ტუტორიალი, გადავიღე, ვიღებ, მოიმზადეთ, ვიღებ. დღეს გაჩვენებთ, როგორ დავარენდეროთ ყველაზე ოპტიმალური სეტინგებით Adobe Premiere-ში. ანუ Premiere Pro CC მაქვს. ამჟამად ეს ვერსია, ნაყიდი ვერსია მაქვს, მიშა ლინკი დადე და ასე შემდეგ. არ გავიგო თქვენგან, ნაყიდი მაქვს, ფულს ვიხდი პირატულ ვერსიებს. არ ვდებ ლინკებს, YouTube-ი კრძალავს, ყველამ ძალიან კარგად იცით, ამიტომ Google-იც ყველას გაქვთ, და Google-აც იცით, ვინც არ იცით. დაგუგლეთ და ის მოიძიეთ, როგორ უნდა ჩამოწეროთ და ასე შემდეგ და მოკლედ დავიწყეთ. ეს არის ჩვენი ვიდეო, რომელიც ბოლოს გავაკეთე და ამას არ აქვს მნიშვნელობა არანაირი. მე ხა უბრალოდ აგიხსნით, როგორ დავარენდეროთ ოპტიმალური სეტინგებით და როგორ უნდა გამოგვივიდეს ისეთი ვიდეო, რომ არ დაკარგოს ბიტრეიტები და არ გამოვიდეს რაღაც ისეთი კვადრატებით, არტეფაქტებით და ასე შემდეგ. ვიდეო უბრალოდ აწყობილია, არ დავიწყებ ახლა როგორ ავაწყე ეს ვიდეო და ასე შემდეგ. იმედია მოითხოვთ ამასაც კომენტარებში და მეც იმედია რომ მიმიწოდება ხელები და გადავიღებ შემდეგ ტუტორიალსაც. კომენტარებში აუცილებლად დამიწერეთ კიდევ რის ირგვლივ გინდათ ყველაზე მაგრა ვიდეოს გადაღება და შეძლებისდაგვარად აუცილებლად გადავიღებ. რენდერი როგორ ირთვება ყველა მიცით, შევდივართ ფაილში, შემდეგ შევდივართ ექსპორტში და ვაჭერთ მედიას. ანუ შორტკატ კლავიში არის Ctrl-M. ვინც არ იცოდა ავხსენი, Ctrl-M და გამოდის აი ესეთი dialog box-ი. პირველ რიგში ვირჩევთ აი ამას. H264 ეს არის კოდეკი, რომელიც ოპტიმალურია და რომელიც უყვარს YouTube-ს. შემდეგ არ ვიცი, მე ყოველთვის ვაკეთებ 4K ვიდეოებს, 2K ვიდეოებს და ასე შემდეგ, ამიტომ მე ცოტა ჩემი სეტინგები მაქვს აქ დაყენებული და თქვენ არ გირჩევთ, იმიტომ რომ 8 წუთიანი ვიდეო გამომდის დაახლოებით მინიმუმ 20, 30, 40 გიგაბაიტი, ამიტომ ეს არავის არ გაწყობთ, გასაგებია და შევხედოთ აი აქ რა არჩევანს გვაძლევს ჩვენი პრემიერი. ვაჭერთ აი ამას და ვირჩევთ უკვე YouTube-ს. ეს უკვე დამოკიდებულია იმაზე, როგორი გაფართოების, უბრალოდ როგორი რეზოლუციის ვიდეო გაქვთ გადაღებული 4K, 2K თუ Full HD 1080p, იმის შესაბამისად ვირჩევთ აი ამას ზუსტად. მოდი ავირჩევ მე თქვათ YouTube-ს და 2160, ანუ 4K. ავირჩიოთ 4K, ან თქვენ შემთხვევაში უბრალოდ აირჩევთ Full HD 1080p-ს. ანუ H264 გვაქვს და შემდეგ ავირჩევთ YouTube 1080p-ს. ნუ აქ ვარქვევთ ჩვეულებრივად სახელს, არა აქვს მნიშვნელობა, მიუთითებთ მისამართ, სადაც გინდათ რომ დაასეივოს, მივცეთ OK-ს და გადმოვდივართ უკვე აი აქ. Basic video settings. ეფექტებს, აუდიოს აბსოლუტურად ხელს არ ვკიდებთ, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი ვიდეო რენდერის სეტინგები და ამიტომ არაფერს არ ვახდებთ ხელს. უბრალოდ ვასწორებთ აი აქ ვიდეოში. ეს უკვე იცით, რას ნიშნავს, აქ ავირჩიეთ 1920, შესაბამისად იგივენაირად ჩასვა და ჩამოვდივართ დაბლა. აქ აუცილებლად ვაყენებთ. იმ შემთხვევაში თუ აი ეს სეტინგები თქვენ არეული გაქვთ, შეგიძლიათ ჩასვათ პირდაპირ ეს ფტიჩკები, ესე ვთქვათ. Square pixel-ი უნდა ჩაუსვათ aspect ratio-ში, აუცილებლად არ შეგეშალოთ. თუ არ გაქვთ ასე, გადააკეთეთ და ჩასვით ზუსტად აი ესეთი სეტინგები. შემდეგ აქ NTSC უნდა იყოს აუცილებლად, წინააღმდეგ შემთხვევაში პალს თუ ჩართავთ 4-კუთხედი ეკრანი გექნებათ, როგორც ძველ ტელევიზორებში, ანუ 4-კუთხედი ვიდეო გამოგივათ. არა საჭირო საერთოდ აი ამ კლიკის ჩართვა, გამორთვა, დატოვეთ NTSC-ზე და საერთოდ როგორც არის ისე დატოვეთ, უბრალოდ აი ესე უნდა იყოს ჩემი ეკრანის მაგვარად.
ჩაურთოთ აუცილებლად rendered maximum depth, ანუ ეს არის setting-ი იმისა, რომ არ გაგიჩნდეთ აი აქ ფერებზე, ესე ვთქვათ, არტეფაქტები და არ გაიკეთოს კვადრატები, ძირითადად ესეთ კვადრატებს იკეთებს, როცა კადრი ძალიან მოძრავია, motion-ი ბევრი გაქვს და თუ დააკვირდებით წყალზე და ბალახზე და მსგავს რაღაცეებზე ძალიან ბევრი კვადრატი კეთდება ხოლმე, როცა ხარისხია ძალიან დაბალი. ამიტომ აუცილებლად ჩავთვალოთ rendered maximum depth და დანარჩენი უკვე დამოკიდებულია თქვენზე. შეგიძლიათ შეამოწმოთ, აი აქ გადართოთ high 0, ყველაზე დიდი სეტინგებია. დააყენეთ ჯობია high და დანარჩენი უკვე თქვენზე დამოკიდებული რა ზომის გაწყობთ. შესაბამისად შეგიძლიათ დააკვირდეთ აი აქ გიწერთ უკვე ზომას, სავარაუდო ზომას, რამხელა გამოვა ვიდეო რენდერის მერე და როდესაც ცვლით აი აქ სეტინგებს, შესაბამისად აი აქაც გეცვლებათ ზომები. კიდევ ერთი რაც უნდა გაითვალისწინოთ. აი ეს არის უკვე bitrate-ები, მეგობრებო, რომელიც ყველაზე ცოტა უნდა დააყენოთ. ალბათ მე გირჩევთ ყველაზე მინიმუმი სადღაც 50. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება თქვენ თქვათ, რომ ძალიან დიდი ვიდეო გამოვა, ყოველ შემთხვევაში 50 bitrate ჩემთვის არის ძალიან მინიმუმი. მე საშუალოდ ჩემ ვიდეოებზე აი აქ ვაყენებ ხოლმე 200. როდესაც 200 დააყენებ, შესაბამისად აი ეს ვიდეო გამომდის 50. შეგიძლიათ დააკლოთ უბრალოდ აი ამას, დააყენოთ 4 და 1 და სცადოთ უკვე რამდენი გამოგივა. აი შეხედეთ დააკლა უკვე 15 გიგაბაიტზე ჩამოვიდა და აი აქაც მეტის საშუალებას არ გვაძლევს. ამიტომაც არის რომ ვაყენებ დაახლოებით 5-დან ვიწყებ ხოლმე, როდესაც ჩემ მაღალი ხარისხის ვიდეო მინდა დავარენდერო და 150-დან 200-მდე ავდივარ ხოლმე. ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული ხალხო, ერთი პრესეტი უნდა გააკეთოთ, ერთი და ერთი პრესეტი, როდესაც აპირებთ თქვენ მუდმივად აი ესეთი ვიდეოების კეთებას და მუდმივად full HD-ზე მუშაობთ. ამიტომ ერთ პრესეტს დაასეივებთ, ეხლა განახებთ როგორ უნდა დაასეივდეს და კიდევ ერთი რაც აუცილებლად უნდა ჩაუსვათ, use maximum render quality. მოკლედ შევთანხმდით ამას დაარეგულირებთ თქვენ თვითონ ეს tiki და IS tiki აუცილებლად უნდა ჩაუსვათ rendered maximum depth და use maximum render quality. დანარჩენი უკვე თქვენზეა დამოკიდებული და როგორც ხედავთ აი აქ YouTube-ი აღარ არის უკვე custom-ზე გადავიდა, იმიტომ რომ შევცვალეთ რაღაცეები და ნუ შეგვიძლია შესაბამისად დავირჩიოთ ისევ YouTube-ის სტანდარტული full HD და როგორც ხედავთ თვითონვე გადააკეთა ყველაფერი და ერთი და ერთი რაც შემიძლია გირჩიოთ უბრალოდ აუწიეთ აი ამას და აუცილებლად ჩაუსვით use maximum render quality და რა თქმა უნდა rendered maximum depth. ეს არ შეგეშალოთ და ეხლა გადავიდეთ უკვე როგორ დავასეივოთ ჩვენი პრესეტი. იმ შემთხვევაში თუ მუდმივად ერთი და იგივე პრესეტით გინდათ, ანუ აი ამ სეტინგებით გინდათ არენდეროთ ვიდეო, შეგიძლიათ აი აქ დააჭიროთ save preset და არქოთ რაიმე ნებისმიერი თქვენი სახელი, ანუ test for YouTube აი ესე და აუცილებლად ორივე tiki ჩაუსვით, რომ დაამახსოვროს ყველა სეტინგი. ვაძლევთ OK-ს და მოდით ახლა შევხედოთ. თქვათ ავირჩიეთ აი აქ ნებისმიერი სხვა რაღაცა, ნებისმიერი სხვა გაფართოება და შევიხედოთ ახლა სად არის ჩვენი ეგრეთ წოდებული დასეივებული. შეხედეთ test for YouTube. გადავხედოთ აი აქ სეტინგებს, high quality, აურიოთ თქვათ, აი ესე. საერთოდ სხვა რაღაცები ჩაუსვათ, აქაც თქვათ და ეხლა უკვე გადავიდეთ ჩვენს პრესეტზე. დავაჭერთ თუ არა აბსოლუტურად ყველაფერი დაყენდება ისე როგორც ჩვენ გვესაჭიროება და ეს იყო თქვენს მიერ დასეივებული პრესეტი. შემდეგ უკვე ვაჭერთ exports და წავა render.
იმედია მოგეწონათ დღევანდელი ჩემი ვიდეო, კომენტარებში აუცილებლად დამანახეთ რისი გაკეთება გსურთ, რა გინდათ ყველაზე მეტად რომ გადავიღო პრემიერის ირგვლივ ტუტორიალებში და ლაიკები. ნუ დაგვავიწყდება, გამოხატეთ თქვენი ემოცია, კომენტარები აუცილებლად და დროებით. თქვენთან ერთად იყო მიხეილი. კარგად. ჩვენ შეხვდებით შემდეგ ვიდეოში, ტუტორიალში, ვლოგში, უკვე აღარ ვიცი, დროებით.